რუბრიკის სპონსორია თეგეტა. ჩემი სიუჟეტის დაწყებას ვაპირებდი ამ სვეტებიდან, თუმცა წემსემა გამაფრთხილეს, ძაღლები არის, ახლოს არ მოხვიდეო, აქ ცხვარი ყავს და უბრუნდი უკან. ბევრი ყავს? ყავს რა. ადრე უფრო ბევრი იყო ხო ხევში? კი. რამდენი სული ყავს? ადრე მილიონობით ცხვარი იყო აქ, მაგრამ ეხა სად გავამატე? მე არამრავლებ. მე კი მყავს ეხლა. 800 სული ყავს. აზბეგში ვარ, სტეფან წმინდაში და მოვივლი აქაურობას დაგათვალიერებინებ Mazda CX-60-ით. აი ამ სვეტებთან მინდოდა, ახლა ეს არის სიონის სვეტები, ესეთი გეოგრაფიული ძეგლია. გამყინვარების შემდეგ დარჩენილი კლდეებია და განსხვავებულად გამოიყურება, შრეები ეთყობა ზეთ და აზბეგში თუ მოხვდებით, ამ ხეობაში აუცილებლად შემოდით და ნახეთ ეს სვეტები. რა უძროხა? გზა კარგია, უბრალოდ ძალიან დიდი მოძრაობაა. სატვირთო მანქანები და რახან ტურისტული სეზონია, ბევრი ტრანსპორტი დადის და ამიტომ გირჩევთ თუ წამოხვალთ სტეფან წმინდაში, ცოტა ადრე წამოხვიდეთ საცობში რომ არ მოვიდეთ. მოდით ცნოსკენ, ეს სოფელი ცნობილია, რომ აქედან არის ჩვენ პატრიარქი ილია მეორე და ასევე არის ნობილი ციხესიმაგრე, რომელსაც ისტორიული დანიშნულება ჰქონდა და სწორედ ამ ხეობიდან ხდებოდა ადრე მოძრაობა. ერთ-ერთი გზა ესეც იყო, აქედან გადადიხარ უკვე გუდამაყრის ხეობაში და აქაც ულამაზესი უღელტეხილია, სამწუხაროდ ეხა დრო არ არის იმისთვის და არც აღმინდი რომ ეს უღელტეხილი გავიაროთ და აქედან მერე უკვე გავაგრძელებთ გზას ელიას მთაზე, რომელიც ასევე ჩემი საყვარელი ადგილია, ულამაზეს ხედები იშლება, კარგამიჩი მყინვარწვერი იდეალურად ჩანს. დავათვალიერებთ იქაურობას, ძალიან ახლოს მივალთ წვერვალ ყუროსთან. გადასულად კი გამოიყურება აქაურობა და ასე ვთქვათ, სიჩუმეა და სიმშვიდე. სინამდვილეში ბუნებაში და მთაში ყოველთვის მიმდინარეობს პროცესები, აი თვალითაც კარგად ჩანს ეს ბზარები. ადრე თუ გვიან დაიძრება ეს ნიადაგი, ეს ნაწილი და ხეობაში ჩავა. ანუ თაში ყოველთვის არის პროცესები და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ადამიანებმა ვიმეგობროთ თასთან და ბუნებასთან. პირველად ხართ აქ? დიახ. მართლა? ვა, აბა, რა შეგვიძლიათ? ძალიან ლამაზია და მოკლედ გაქთოვანებული ვართ ამ მომენტში. აქამდე რატო არ ეყავით რაღო? ერთხელ ვიყავით, უბრალოდ ამ ლოკაციაზე არ ამასულოთ ამან. შაშანაც ყავით ამ მოსულა. რა გეგმა გაქვთ ისეთი სერიოზული? არა. არაფერი? დამწებები გაქვთ. აჰა. აი. სწორები, ამბიცია არის, ხო? სწორი უნდა გაუშვათ. ტურისტების ნაკლებობას არ განვიცდით. მიხარია? ქართველებს რო ხედავ და ახალგაზრდებს თაში, რადგან ძირითადად სულ უცხოელები ხვდებიან ხოლმე და კარგია. აი სოფელს ხედავ? თის თავზე როარ, კლდის თავზე. აი იქ უნდა გავიდეთ. ძალიან საინტერესო სოფელია რა. აქედან იწყება დარიალის ხეობა და დარიალის ხეობის თავზე დგას ზუსტად ეს სოფელი, სოფელი ცნო. აქ ტურისტები ხშირად არ გადიან და შესაბამისად ბილიკიც ცოტა გაფიჭებულია, მაგრამ მაინც ჩანს. ეს სოფელი ისტორიული სოფელია, ოგიო. ისტორიული სოფელია. ახლობლად შუა საუკუნეებიდან ვიცით სამ სოფლის შესახებ, მაგრამ მე-15 საუკუნეში. ხო. ხო. ისტორიის მიხედვით დაამარცხეს აქ მოხევება სპარსელებმა.
პარსელები. ო, ოჩახ მოხევებს. საუკუნების ჩემი და სხვა. საქართველოს სადაც არ უნდა წახვიდეთ, ყველგან აღმოაჩენთ რამე განსაკუთრებულს, ყველა რეგიონში, ყველა კუთხეში და სტეფანწმინდაში ხევში ერთ-ერთი ესეთი განსაკუთრებული ადგილი არის, სწორედ ეს ციხესიმაგრე, ეს სოფელი და ეს ადგილი. ეს არის სოფელი ცდო. მივდივართ აკლდამის სანახავად. რომელიც გიომიც ის. აკეთ, აკეთ. აი დიდი ბალახებია. მოდი ხარ. აი ესე გამოიყურება აკლდამა ახლოდან, სადაც არის ადამიანის ძვლები, სოფელი ცდო და ჩვენ მივაგენით როგორც იქნა ამ აკლდამას. ა აქაურობა ღია ცისქვეშ არის და კარგი იქნება ადრე თუ გვიან მიეხედება აქაურობას და მგონია რომ ერთ-ერთი ყველაზე ღირსშესანიშნავი ტურისტული ადგილია ეს სოფელი. მართალი აქ ბევრი ხალხი არ დადის, მაგრამ რაღაც ხრო კარგიც კი არის სიმშვიდეში ვართ და სიწყნარეში. აგიო რა სიტყვი. ანდრეა. წავედით ახლა გერგეტის სამებაზე, სადაც ხალხმრავლობაა და იქ დავასრულოთ ჩვენი ვოიაჟი. ხევში. წავედით. აქ ძალიან დიდი მოძრაობაა, ფაქტიურად ვინც კი ჩამოდის ხევში, ყველა ადის გერგეტის სამებაზე, აქაურობის ესე ვთქვათ სავიზიტო ბარათია. ესეც გერგეტის სამება, აი გერგეტის სამება, ჩემს უკან ყინვარწვერი. ამინდი გამოვიდა, გარშემო ძალიან ბევრი ცხენი, ტურისტი, მანქანა, მოკლედ ყველაფერია. რა შეეხება ჩემს Mazda CX-60, ეს მანქანა არის პრემიუმ კლასის მანქანა, იდეალურია, 3.3 ძრავით, 6 ცილინდრით, ჰიბრიდული მოტორით, რაც იმას ნიშნავს, რომ აჩქარების დროს ყველაზე ეფექტურად ჩქარდება. ამ ავტომობილში ინტეგრირებულია Sky Active სისტემა, რაც იმას ნიშნავს, რომ გამავლობაში ბევრად ჭკვიანია, დაკიდების სისტემა ბევრად უფრო ეფექტური აქვს და სადაც არ უნდა წახვიდეთ, უგზობა იქნება ეს ავტობანი, გრძელი გზა, მოკლე ქალაქი, სოფელი, არ აქვს მნიშვნელობა, ყველგან კომფორტულად გაგზნობინებთ თავს. Рубрики спонсория Тегета.